საფარის მონასტერში რაღაც წუხარების ჯამი მედგა ესე რომ ვთქვა და მე უკვე თეოდორემ მითხრა რომ დამიანე ადამიანი როდესაც მოდის მონასტერში ის ეძებს ნუგეშ სიხარულს მონასტრის წევრებისგან და ესეთი წუხარე სახით რომ შეხვდები ადამიანს მას პირიქით მიუმატებს შენ აი ამ წუხარებასა და კი არა ანუგეშებ უფრო დაუძინებ მდგომარეობასო და ეცადეო დღეის შემდგომ არასოდეს არავის წუხარე სახით არ შეხვდე რომ არ დაუძინო მას ისედაც წუხარე მდგომარეობაო და ვცდილობ ვიდრე დღევანდელ დღემდე და ალბათ სიცოცხლის ბოლომდე შევეცდები რომ ამით მაინც მივანიჭო მოყვას ნუგეში რომ ხიარულად შევხვდე ტკბილად მოვიკითხო და ამით გამოვხატო ჩემი თანადგომა მისი წუხარების ჟამს.